მოგესალმებით. ამ ვიდეოში გაგაცნობთ ქვილგო პლატფორმის საშუალებით ჰონგ-კონგის ოლიმპიადებში მონაწილეობის პროცედურას. გაითვალისწინეთ, რომ ვიდეოდან ჩვენ შევარჩიეთ მხოლოდ თქვენთვის საჭირო ინფორმაცია, ამიტომ თარგმანი ზუსტად არ ემთხვევა ინგლისურ ტექსტს. ვიდეო დაყოფილია რამდენიმე ნაწილად. გაჩვენებთ, როგორი სახე აქვს ონლაინ ტესტის ლინკს. მოგაწვდით რჩევებს, როგორ უნდა მოემზადოთ ქვილგო პლატფორმის საშუალებით ტესტის გასავლელად. აგიხსნით, როგორ ხორციელდება წვდომა თქვენს კამერასა და ეკრანზე. ბოლოს გაჩვენებთ, როგორ უნდა შეასრულოთ ტესტი. არსებობს ორი სახის ლინკი: ჯგუფური და ინდივიდუალური. თქვენ იმუშავებთ ჯგუფური ლინკით. ჯგუფური ლინკის შემთხვევაში სისტემაში გამოჩნდება იდენტიფიკაციის ფანჯარა, სადაც უნდა შეიყვანოთ თქვენი აქტიური ელექტრონული ფოსტის მისამართი. ვიმედოვნებთ, ელ-ფოსტის მისამართი წინასწარ გადამოწმებული გაქვთ. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ თქვენი ტესტი დაიწყება განსაზღვრულ დროს, ამიტომ შესაძლოა ელ-ფოსტის მისამართის შეყვანისთანავე ტესტი არ იყოს მყისიერად ხელმისაწვდომი, მშვიდად დაელოდეთ. ყურადღება მიაქციეთ ტესტის ხანგრძლივობას და მოემზადეთ ტესტის დასაწყებად. ტესტზე სამუშაოდ შეარჩიეთ მშვიდი და კომფორტული გარემო, ოთახი, სადაც თქვენს მეტი არავინ იქნება, რათა თავიდან აიცილოთ ყურადღების გაფანტვა და ინსტრუქციების დარღვევა. გირჩევთ განსაკუთრებით ზედმიწევნით დაიცვათ ინსტრუქციები, რადგან მათი დაუცველობა უარყოფითად აისახება თქვენს შედეგებზე. იყავით მობილიზებული, მოტივირებული და მიზანდასახული. თქვენი ტესტის ორგანიზატორი იყენებს ავტომატურ პროქტორინგს, დამკვირვებლობას, ამიტომ არ დაგჭირდებათ წვდომის მინიჭება კამერასა და ეკრანზე. ეს უსაფრთხოების და სამართლიანობის დასაცავად ხდება. ტესტის დაწყებისთანავე მოიქეცით ისე, როგორც ნამდვილ გამოცდაზე. თავიდან აიცილეთ რაიმე სახის ინფორმაციის ძიება ინტერნეტში, რაიმე ინფორმაციის ძიება თქვენს კომპიუტერში, კომუნიკაცია სხვა ადამიანებთან მთელი ტესტირების მიმდინარეობის დროს. გახსოვდეთ, ასეთი ქცევები დაფიქსირდება და უარყოფითად აისახება თქვენს შეფასებაზე. ტესტის ყველა კითხვის დამთავრების შემდეგ, თუ იქნება კლავიში Submit, აუცილებლად დააწკაპუნეთ მასზე. რამდენიმე დღის შემდეგ თქვენი ნამუშევრის, ანუ ტესტის შეფასებას გადმოგცემთ თქვენი ქვეყნის ორგანიზატორი. ვიმედოვნებ, ვიდეო თქვენთვის სასარგებლო და ინფორმატიული იქნება. გისურვებთ წარმატებას ქვილგოსთან ერთად.